დღეს გაჩვენებთ ჩემი დაბადების დღის საჩუქრებს. პირველი საჩუქარი არის ჩანთა და დარწმუნებული ვარ ამ ჩანთის დანახვის პირველივე წამებიდან შეგიყვარდებათ. აქვს ულამაზესი მეტალები. ჰერმესის ჩანთა, ასე იხსნება. აი აქაც აქვს პატარა გასახსნელი ადგილი და აქაც წერია ჰერმესი. ასევე ზემოდან აქვს შესაკვრელი, რომელიც ერთად ამაგრებს ჩანთის ხელურს. აქვს ელვა შესაკრავი, ასევე გვერდებიდან აქვს გასახსნელი, რომ ჩანთა ვიზუალურად უფრო დიდი გამოიყურებოდეს. შიგნით გამოიყურება ასე. ასევე მოყვება ჩანთის გრძელი ქამარი. გავხსნათ ჩანთის ქამარი და ამასობაში მოგითაგავთ თან ქვემოთ გვერდს, სადაც ეს ჩანთა შეგიძლიათ შეიძინოთ. ძალიან კარგი სხვა დანარჩენი რაღაცები აქვთ არა მხოლოდ ჩანთები. იდეალური საჩუქარი შეგიძლიათ შეურჩიოთ თქვენს რჩეულს დაბადების დღეზე ან თუნდაც ისე. შეგიძლიათ როგორც ხელში დაიჭიროთ ჩვეულებრივ, ასე. ასევე შეგიძლიათ გადაიკიდოთ მხარზე. და ალბათ დამეთანხმებით, რომ არის ულამაზესი მოდელი. უბრალოდ შეხედეთ, როგორი ფაქტურა აქვს. შემდეგი საჩუქარია Miu Miu-ს ლოფერები, რომლებიც დიდი ხანია მინდა. არის ულამაზესი ახლოდანაც. ჩაცმულს კი აუცილებლად განახებთ, ფეხზე არის უკომფორტულესი, უკვე გავისინჯე. ძალიან რბილია. შემდეგი არის ესეთი ჩანთის შესაბამისი მაისური, რომელიც ძალიან მომწონს. ზაფხულისთვის ძალიან კარგია და კარგი ფაქტურა აქვს ამასაც. რბილია საკმაოდ. ამ ყველაფერს კი შემდეგ ვიდეოში აუცილებლად ჩაცმულს და ლუქადაწყობილს განახებთ. მადლობა რომ მიყურეთ, არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა.